შემთხვევა რომ თქო მუშნი ვის იქნებოდა თუ სხვა რამ ხომ შეიძლება მოხდეს. ყველაფერი ხდება. მოხვდი ისეთ ვითარებაში რომ უნდა მეცენ და გამეკოჭო ხელები. ხალხი უეჭველად იმას იტყვის, ძმან-ძმა გაისტუმრა, კატორღაში თუ სახრჩობელაზეო და ასეთ ამბავში რა ურჩევნი ადამიანობას? ადამიანობას? ადამიანობას ის ურჩევნია რომ გაგიკოჭო ხელები და სანამ სახრჩობელაზე გაგიყვანენ, იძახო ქვეყანაზე და არ უნდა ყველა ძმა არაფრის შროშია. ჩემი ძმის მტვრების ხელით მოხდა ესო. ძალიან ერაგი კაცი არის მუშტი ზარანდი გათავადო. დიდი სიფრთხილე გვაქვს. მუშნი არ მდევნის მერე. მისი უფროსები მდევნიან და თანამდებობა აქვს მუშნის ისეთი რომ იძულებულია მათი ბრძანება შეასრულოს. მუშნი ჭკვიანი კაცია, დიდი კაცია. მისთან ორი-სამი ყავთ, მაგათ მეტი არ ყავთ, იცოდე ეს. სიფრთხილე არ მაკლია მე. სიკვდილმა თუ მიწია, აუფრთხილებლობის ბრალი არ იქნება. განგების ბრალი იქნება ის. შენ საკეთებელსაც და ჩემს საკეთებელსაც. ჩვენი ზმობის სიწმინდე ჯვრია მუშნი. მართალია. რა ქენი ბიჭო ეს? რა ქენი გუდმა ეს? მაჯობა მაინც.